ალბატონებო და ბატონებო. Wolfgang Amadeus Mozart-ი, მე-40 სიმფონია, ნაწილი პირველი. დირიჟორის პულტთან Nikolaus Imereli. უკაცრავად რომ ზურგით უნდა ვიდგე და ცოტა ხერხული. მე იქიდან გიურებდი, მე არ ვიცი რა უნდა თქვა. ბრავო, ბრავო, ბრავო. ალბატონებო და ბატონებო, ეს გახლდათ ვირტუოზი დირიჟორი Nikolaus Imereli. ბრავო! ტინა. არ დაგვიწყდით სურპრიზია? როგორ უნდა გავიდეთ? Nikolaus Imereli. ქედი მოიხარი. უკვე მოიხარი, კიდე კიდე. Nikolaus-ი ხო ქვია? დიახ. პოპულარული ხო ხარ? ტელევიზორში ხო ხშირად ხარ? ხალხს ხო უყვარხარ? ეხა დირიჟორობა ხო დაიწყე? Imereli-ს ხო დაირქვი და ორკესტრის წარმოებას თუ მიპირებ? ნოემბერში კინომუსიკის კონცერტებს ვიმეორებ, დამაცადე და მე რაც გინდა ისქენ. როდის იმეორებ Nikolaus? მეგობრებო, ეს ძალიან რთული საქმეა, რასაც ესაკეთებს და განსაკუთრებით ესაც ახლა გავაკეთე. შენ არ იცი ეს რა არის. რო დაგიჭიროთ დაკვრის დროს, აი ეს ხელით მეჭირება რა. უკან ჩავიმალები და შეგიძლია აი რეკლამის დროს რო ჩინურ წებოზე გავიქცე უცებ. ა ბოდიში რაჭველო. გავერთე. მოკეთ მე მას ნებას ვთავ რომ დღე ის ამ იქით იყოს Nikolaus Imereli. ჩემთვის დიდი პატივია. აპლოდისმენტები. შუღლის გარეშე ჩაიარა ამ ყველაფერმა, ანუ საქართველოში ძალიან ბევრი კუთხე გვაქვს და გაიყოფენ როგორმე გენიალური დირიჟორები, ხომ ასეა? სასიამოვნოა.